ჩვენ ახლა ჩაგორთვება გრიგოლ გეგელია, პოლიტიკური გაერთიანება ლელოს, ბოდიში, ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი. ამ წინასაარჩევნო რაღაცნაირად ყველა პოლიტიკურმა პარტიამ სახელები შეიცვალა და ამიტომ რთული დასამახსოვრებელია ხოლმე. გრიგოლ, გელოდით სტუდიაში, მაგრამ როგორც ჩანს ვერ მოახერხეთ. მოგესალმებით. მინდა რომ მოგიყვეთ იმ ნიშნულობაზე, რასაც როგორ ხედავთ თქვენ თავისთავად ამერიკელი კანონმდებლობის ამ ვიზიტის ნიშნულობას? მოგესალმებით. პროექტში ბოდიში შეფერხების გამო, რაც ჩემ განამოკიდებელი მიზეზების გამო გზაში ჰქონდა, დავიწყებ იმით, რომ ჩვენ გავხდით ძლიერი საქართველო ანანდოლიჩის პარტია ხალხისთვის და თავისუფლების მოედანთან ერთად. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას ყველა მიღირებულებისთვის, რაც გაგვაჩნდებოთ, ვაგრძელებთ ამ ბრძოლას ჩვენს პარტნიორებთან და მეგობრებთან ერთად, ვაგრძელებთ ბრძოლას ძლიერი საქართველოსთვის. ეს არ არის სახელების შემთხვევით შევარჩიეთ, არამედ ეს არის ჩვენი წამსი, ეს არის ჩვენი პროგრამული ხედვა, ეს არის ჩვენი მიზანი, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ძლიერი საქართველო, ისთვისაც ჩვენ ორი ტიპის, როგორ ვთქვათ, პროდუქტს, რაღაც პაკეტს ვთავაზობთ საზოგადოებას. ეს არის ილიას გზა, რომელიც აერთიანებს ჩვენს ღირებულებით ხედვას იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ძლიერი ქართული სახელმწიფო, ნამდვილი ალტერნატიული პოლიტიკური შეთავაზება, და მეორე მხრივ ეს არის მარშალის გეგმა, რაც საზოგადოებას დაწვრილი არ ახსოვს, როგორც ჩვენი ეკონომიკური და განვითარების პოლიტიკის ხედვა. და ჩვენ ამ ორი ძალიან ამბიციური, მაგრამ ამავე დროს ძალიან კონკრეტული ხედვის გამოყენებით და მათი მეშვეობით საზოგადოებას ვაჩვენებთ. ამას დამთავრებით გადავალთ. მე კითხეთ ამერიკელ სენატორებთან დაკავშირებით კითხეთ. ამ შეხვედრის მნიშვნელობაზე და მათი ვიზიტის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. პარტიულ ნაკრებთან დაკავშირებით გადავალთ, რომ დღეს თქვენ თან სიახლეები გაქვთ დაგეგმილი საღამოს და ამიტომ ამაზე მინდა რომ ცალკე ვისაუბროთ. სენატორების ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანი ბუნებრივია. ერთი მხრივ ეს გვაგონებს სწორედ იმ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს, რომელიც ჰქონდა ამ ქვეყნის საკუთახო ისტორიაში 2012 წელს, მშვიდობიანი ტრანზიციის, ძალაუფლების მშვიდობიანი გადაცემის დროს, და მე ფიქრობ ძალიან სიმბოლურია, რომ ახლაც სენატორების სწორედ ისეთ მომენტში იმყოფებიან საქართველოში, როდესაც ძალაუფლების მშვიდობიანი ტრანზიციის საკითხი რეალურად დგას ძალიან ობიექტურად ქართულ პოლიტიკურ დღესასწაულში, რადგან ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოება ფაქტობრივად ყველა მსხვილ ქალაქში, ყველა დაბაში, ყველა სოფელში საზოგადოება არის განწყობილი ცვლილებებისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ყველას ესმის ძალიან კარგად, როგორც ამ ქვეყნის შიგნით, ასევე მის გარეთ, რომ ძალაუფლების ტრანზიციის საკითხი დადგება ძალიან ძალიან მალე, რამდენიმე თვეში, და რომ ეს უნდა იყოს სწორი პროცესი იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში არ იყოს პოლიტიკური რევანში, არ იყოს ქაოსი, არ იყოს არასტაბილურობა, არამედ პირიქით შევძლოთ შვიდად, წესიერად, დემოკრატიულად და პატრიოტულად ძალაუფლების გადაბარება და გადაცემა იმისათვის, რომ ამ ქვეყნის ეროვნული ინტერესი არ დაზრალოს. მეორე მხრივ, მე ვფიქრობ, ჩვენ კიდევ ერთი ილუსტრაცია ვნახეთ, როდესაც ბიჯინა ივანიშვილი დაემალა ჩირგვებში სენატორებს. ჩემთვის ეს ახალს არაფერს არ ამბობს, სადღაც მე წლებია ამას ვლაპარაკობ, რომ ეს კაცი არის რუსეთის მსახური, ამიტომ ჩვენ მხოლოდ დასტურია იმავესი, რაც ძალიან ხშირად მითქვამს. თუმცა მე ვფიქრობ, მეტი და მეტი ადამიანი დაინახავს ამ ყველაფრის შედეგად, თუ კი ვინმე დარჩა კიდე, ვინც არ ხედავს ეს კაცი არის რუსი. რომ დიახ, ეს ხელისუფლება ემსახურება პირდაპირ და ღიად რუსეთის, ირანის და ჩინეთის ღირებულებით ღერს, მაგრამ არ ემსახურება და არ შეიძლება რომ ემსახურებოდეს პოლიტიკური დასავლეთის და საქართველოს ეროვნული ინტერესის გამტარ ღირებულებით ღერს. თქვენ მუშაობთ საერთაშორისო მიმართულებით ლელოში, ხო? შეხება გაქვთ საქართველოს ბევრ მეგობართან, ან ბევრ ისეთ ადამიანთან, რომელიც ინტერესდება საქართველოს მიმდინარე მოვლენებით. თქვენი შთაბეჭდილებით, რამდენად გასაგებია დღეს არსებული ვითარება, არა მარტო ამერიკელი სენატორებისაც, არამედ ზოგადად მთელი ამ საქართველოს დაინტერესებული უცხოელებისათვის, ის კრიტიკული ვითარება, რაც დღეს საქართველოშია, მათ შორის ანტიდასავლური პროპაგანდის მასშტაბი, სიღრმე, ხშირად სიბინძურეც. რამდენად შესაძლებელია საერთოდ აი ამ ტიპის ინტენსივობის პროპაგანდის შესახებ სწორად ინფორმირება მათი, ვინც ამით წესით უნდა დაინტერესდეს? ძალიან კარგი კითხვა. ჩვენ ძალიან ბევრს ვმუშაობთ, მეც, ჩემ პარტიიდან, სხვა კოლეგები სხვა პარტიებიდან, იმისათვის, რომ ყველა ჩვენი პარტნიორი იყოს ინფორმირებული ყველა ძირითად საკითხზე. მე ვფიქრობ, რომ როცა საქმე ეხება ხალბატონ შაჰინს, სენატორ შაჰინს, ის არის დაწვრილებით ინფორმირებული. მან იცის საუცხოდ დეტალურად
ასე თუ ვიტყვით, საქართველო ქართული პოლიტიკა აქ მიმდინარე მოვლენებით, არამხოლოდ ახლა, არამედ წლების განმავლობაში, ისტორიულ პერსპექტივაში. ყველას, ყველა კოლეგას იგეს ვეკითხვით, გასაკვირველია, არის გამორჩეული შემთხვევები, რომელსაც ვთქვათ, კაბატონ შაჰინ წარმოადგენს, ოდესაც ადამიანი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მისდევს პოლიტიკას. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ძირითადი პოლიტიკური დედაქალაქები არის კარგად ინფორმირებული, ამ კუთხით ძალიან ბევრი შრომა არის გასაწევი და ჩვენ ამას ვწევთ. მაგრამ ვაშინგტონის წამყვანი პოლიტიკოსები, ბრიუსელის, ბერლინის და არაერთი სხვა დედაქალაქის წამყვანი პოლიტიკოსები არიან, ნამდვილად შემიძლია ვთქვა, ობიექტურად ძალიან კარგად დაცულებით ინფორმირებული. თქვენ კარგად ამბობთ არა მარტო იმაზე, თუ როგორია ხელისუფლება, არამედ მასშტაბზეც ამ ხელისუფლების ასეთობისა. იმიტომ ძალიან რთულია წარმოიდგინოს, რომ შეხარ სხვა ქვეყნის წარმოადგენელი, ძალიან რთულია წარმოიდგინოს სრული მასშტაბი იმისა, რასაც ეწოდება ქართული ოცნება. იმიტომ ეს არ არის მარტივი შემთხვევა, ქართული ოცნება არის ძალიან უჩვეულო შემთხვევა რუსულ, ჩინურ, ირანული და ბელორუსული მეთოდებისა, გავლენებისა, პრაქტიკებისა, რომელიც არის შერწყმული ქართულ მანკიერ ტრადიციებთან, რაც ჩვენ სამწუხაროდ ქონია ქვეყანაში 20 წლის განმავლობაში. ამიტომ ძალიან სპეციფიკურად ასახსნელი არის ის, თუ რას ნიშნავს ქართული ოცნება და ჩვენ ამაზე მუდმივად ვმუშაობთ და მე ვფიქრობ, ისაც ბოლო წელიწად ნახევარში ვნახეთ, მოწყობს, რომ საერთაშორისო აზრი არის ცალსახად განწყობილი და ჩამოყალიბებული ქართული ოცნების საკითხზე და ეს არის ნეგატიური მიმართულებით ჩამოყალიბებული, იმიტომ ქართული ოცნებას არც ერთი მეგობარი საერთაშორისო ასპარეზზე არ დარჩა. და ბოლო კითხვა რომ დაგესვათ, სწორედ იმ თემაზე რითიც დავიწყეთ საუბარი, დღეს ველოდებით, რომ თქვენს პოლიტიკურ გაერთიანებას ამ პლატფორმას, სადაც თქვენ და ანადოლიძე და თავისუფლების მოედანი ხართ ახლა ერთად, საბოლოოდ შემოუერთდება ალეკო ელისაშვილიც და საკმაოდ ეკლექტური გაერთიანება გამოგივათ. ზოგადად ლელო წინააღმდეგი იყო ერთიანი სიისა და აქ მრავალ მიზეზთა შორის სახელდებოდა ისიც, რომ თქვენ არ გინდოდათ საკუთარი პარტიული იდენტობის დაკარგვა და გადღაბნა სხვა სხვილ პოლიტიკურ იდენტობებში. მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც ერთიანი სიის მცირე ვერსია კი გამოგივიდათ, ხო? აქ ერთად არის თავმოყრილი ლელოსთან ერთად საკმაოდ განსხვავებულ პოზიციებზე სხვადასხვა დროს არსებული ანადოლიძე, კრიტიკულად დაპირისპირებული ალეკო ელისაშვილი. რა ტიპის გაერთიანებას აშენებს ლელო? ანუ რა არის მნიშვნელოვანი, რომ ლელო იყოს ცენტრში ერთიანი სიის, ანუ ამ ტიპის ერთიანი სიის? თუ რა ტიპის გაერთიანება ეს? დავიწყებ. კი ბატონო, დავიწყებით, მე სამსახურიდან გვარი ეს გაერთიანება ეკლექტური, პირიქით გონია, რომ ეს გაერთიანება დგას სწორედ ამ ღირებულებებზე, ფასეულობებზე, რომელსაც ჩვენ ყველანი ვიზიარებთ. მათ შორის უპირველეს ყოვლისა არის პოლიტიკური კონსტიტუციური საკითხები, კანონის უზენაესობა, დემოკრატიული უფლებები, პოლიტიკური ზეგავლენისგან თავისუფალი მართსაჯულება და სახელმწიფო სისტემა, აი მართლაც ილიას გზა, ის ისრაელის ილია ჭავჭავაძე ამდენს იბრძოდა. ამ მეორე მხრივ არის ჩვენი ხედვა იმისა, თუ როგორ უნდა შევძლოთ ამ ქვეყანაში ეკონომიკური ზრდის მიღწევა, მაგრამ ასევე სოციალურად სამართლიანი სახელმწიფოს მიღწევა. ჩვენ არასოდეს არ ქონია განსხვავება ამ კუთხით, იგივე ვთქვათ ანადოლიძესთან, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა ამ წლების განმავლობაში აქტიური პოზიციებით სოციალურ საკითხებზე. პირიქით, ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელმაც ფაქტობრივად პირველმა წლების წინ დაიწყო ბავშვთა შიმშილზე სისტემური საუბარი, ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც საუბრობს პენსიის ძალიან კონკრეტული გზით გაზრდაზე და მე ვისაუბრე ამის თაობაზე, რა თქმა უნდა, თქვენს შესანიშნავ გადაცემაშიც, მათ შორის სხვა ფორმატში. ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ამბობს ადამიანს უნდა ქონდეს ადეკვატური ანაზღაურება და ადეკვატური შრომის პირობები. ამიტომ მე ვერ ვხედავ ნამდვილად ვერავითარ ეკლექტიკას ამ კუთხით, როგორც ანადოლიძე, ასევე სხვა პარტნიორები ყოველთვის იყვნენ ამ ღირებულების გამტანი. და ეს ღირებულება არის ადამიანი ძლიერ საქართველოში. ჩვენ შევა ძლიერი საქართველო არ გერქვა, მაგრამ ემსახურებოდით უკვე წლების განმავლობაში ცალ-ცალკეც ამ იდეას, რაც არის ძლიერი ადამიანი ძლიერი სახელმწიფოს ფარგლებში. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სწორედ რომ ვიპოვეთ ერთმანეთის სწორად ღირებულებითი კუთხით და ყველა ისეთ ადამიანს, ვისაც არც ქართული ოცნება და არც მეორე მხრივ წარსული ზემო ფორმის დაბრუნება არ სურს, ჩვენ შევთავაზეთ ნამდვილი ალტერნატივა. ამიტომ ვერავის ვერ ეთქვის, რომ მას არ აქვს არჩევანი. ყველა ქართველს აქვს ძალიან კომფორტული არჩევანი, მათ შორის ჩვენი სახით. რაც შეეხება ერთიან სიას, მე ყოველთვის მეგონა ეს არასწორი მოდელი და მე ვფიქრობ, კვლევებმა, მათ შორის აი ედისონისაც კვლევამ თქვენი არქის მეშვეობით გასულმა, მე ვფიქრობ, ძალიან კარგად აჩვენა, რომ ჩვენი პოზიცია იყოს სწორი. თუ არ იქნება სწორი ტიპის ფრაგმენტაციას, თუ ვიტყვით სწორი ტიპის დაყოფა
სხვადასხვა გემოვნების პოლიტიკურ ოჯახებად. Მე ვფიქრობ, ჩვენ უბრალოდ გამოვიწოდით ივანიშვილის გამარჯვებას. ახლა ჩვენ გვაქვს შანსი, რომ ყველაფერს ამომრჩეველს შევთავაზოთ საკუთარი მისთვის კომფორტული არჩევანი და ამით მათ შორის უზრუნველყოთ ივანიშვილის მარცხი. ადამიანის ღირებულებით და მორალური საკითხიც არის. ამიტომ ჩვენ ვიზდებით, ძლიერი საქართველო ძლიერდება, ჩვენ გვექნება კიდევ ბევრი კარგი სიახლე, რაც იქნება დასტური იმისა, რომ ჩვენ ვართ გრავიტაციის ის ცენტრი, რომელიც მუდმივად იზრდება და გაიზრდება არჩევნებამდე. და რა თქმა უნდა, შევიტანთ ფუნდამენტურ წვლილს რეალური ცვლილებების დადგომაში და შემდეგ ძლიერი საქართველოს აშენებაში. მადლობა დიდი, გრიგოლ გეგელია გვერდებოდა პოლიტიკურ გაერთიანებას ძლიერი საქართველო და წარმატებებს გისურვებთ, გრიგოლ.